ოლიმპიური ჩემპიონი შოთა ხაბარელის ქართული ოცნების კრწანისის მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატად დასახელებიდან ერთ საათში ხაბარელის ძმისშვილი მირზა ხაბარელი სამსახურიდან დაითხოვეს. როგორც საქართველოს ძიუდოის თანაკრების ყოფილი მთავარი მწვრთნელი აცხადებს, მისი ძმისშვილი ქარელის სპორტ სკოლის დირექტორის მოადგილე და ამასთანავე ქართული კოალიცია ქართული ოცნების აქტიური მხარდამჭერი იყო. ხაბარელი დარწმუნებულია, რომ მირზა ხაბარელის სამსახურიდან გათავისუფლება მის პოლიტიკურ ორიენტაციას უკავშირდება.